Media ჯარში თავდაცვის სამინისტროს პროექტის ფარგლებში ლევან იზორია მედიის წარმომადგენლებთან ერთად გორში პირველი ქვეითი ბრიგადის სამხედრო ბაზას ესტუმრა. თავდაცვის მინისტრმა და ბრიგადის მეთაურმა ჟურნალისტებს სამხედრო მოსამსახურეების პირობები გააცნეს. მედიის წარმომადგენლებმა სამხედრო მოსამსახურეებთან ისადილეს პროექტის ფარგლებში მინისტრი ჟურნალისტებთან ერთად პერიოდულად სხვადასხვა სამხედრო ბაზას ეწვევა. დღეს ჩვენ დავიწყებთ ძალიან საინტერესო პროექტი მედია ჯარში. ამ პროექტის მიზანია, რათა თქვენი ჩართულობით მივაწოდოთ უფრო მეტი ინფორმაცია საზოგადოებას სამხედრო მოსამსახურეთა ყოველდღიურ ცხოვრებაზე, იქნება ეს კვება, იქნება ეს ფიზიკური მომზადება, საერთაშორისო სწავლება თუ სხვა. ყვება არის კარგი, რა ჯარისკაცს შეეხება, ნუ კმაყოფილები ვართ უყოლანი ყვებასთან დაკავშირებით, იმიტომ არ იყო არანარი ჩავარნა არც ერთი დღე. დაწერილია ხორცის ფაზაში 480 გრამის ხორცი და 120 გრამი თევზი ყოველდღიური ნორმა. ყველა დანარჩენი კერძი, როგორც დარწმუნდით, თქვენ თვითონ არის უნორმო და ნებისმიერ რაოდენობით შეუძლია მიირთვა ჯარისკაცმა.